Sagam shvidobi samogesalmebit megakhlavart Irma Inashvili da tkventan ertat viknebi gadatsemis pirvel natsilshi kholo gadatsemis meore natsilshi gvinda shemogtavazot intervyu David Arkhanmouravtan romelits gushin sazogadoebrivi mauzqeblis eterit gadaitsa ak chveni partiis khedvazea saubari martalia zalyan khalmokle eteria 15 tsutiani magram mainz kargat chans chveni partiis Credo ad ziri tadi mimar tulebebi prioritetebi da sa intereso iknebat kuentui sam interviews musmena. Meki drevandel gadatsemashi mainz minda davitsqo saubari am pirvel natsilshi chveni sazogadoebistvis zalyan mnishvnelovan temaze es kvlevebs ekheba es tema. Moklet mteli 30 tslis gamavlobashi Da განსაკუთრებით აი 2000 წლიდან და შემდგომ პერიოდში ჩვენ ვერ დავახციეთ თავი სხვადასხვა ტიპის ყალბი რეიტინგების გამოქვეყნებას წინა საარჩევნოდ აბსოლუტურად დარღვეულია ხოლმე რეალური სურათი სხვადასხვა კვლევითი ორგანიზაციები აქვეყნებენ იმ მონაცემებს რაც მათ ინტერესში პარტიულ ინტერესში შედის Zogiet, pirdapir finansuri interese aqs da am motivatsiit aqveqnebs kvlevebs, zogs aqs partiuli da finansuri ertad. Moklet tsina saarchevnot, chvem khedavt rom dziritada dominirebs randomime organizatsia. U itsnobs uke chveni sazogadoeba am organizatsiebs da aeseni itsqeben shturms, pirdapir shturms, itsqeben am monatsemebis gamokveqnebas. Rogor წესი, ai mașinat chiar odată 2016 წელს parlament შევედით ჩვენ da gadaulahet is 5% iani barieri. Mașinat mahinjdeboda, patriota alianțis monacemebi, ჩვენი რეიტინგი da titkos ar varsebobdit bunebashi. Magram gadaulahet barieri da gauhtit sa parlamento partia, anu realuri შედეგები აბსოლუტურად სხვა იყო. ჩვენი ამორჩეველი მივიდა საარჩევნო უბნებზე და დაგვიჭირა მხარი. Da is კვლევები da im კვლევები შედეგები იყო ჰაერი, ჰაერი და ჰაერი. Ჩვენი საზოგადოებაც აი ამ კვლევების შინაარსიდან თუ ბუნებიდან გამომდინარე ძალიან რომ გითხრათ სერიოზულად უყურებს მეთქი ამ შედეგებს ალ ტყუილი იქნება ხომ? Გაჩნდა რაღაცნაირი დამოკიდებულება და სწორად გაჩნდა ეს დამოკიდებულება რომ ობიექტური სურათი არ ჩანს და ერთის მხრივ კომიკურ ჟანრში გადაიტანეს აი ამ კვლევების შედეგებზე შეჯელობა და მეორეს მხრივ არის განწყობა რომ ოდესმე რეალური სურათი უნდა დაიდოს თუ არა ვის რა მხარდაჭერა აქვს და საერთოდ ეს წინასწარი შედეგები Tu ძალიან მაღალ დონეზე და ძალიან კვალიფიციურად არ არის ჩატარებული, უნდა ვრცელდებოდეს თუ არა. Მოკლედ ასეა თუ ისე, ჩვენ მაგალითად ვერ მოერიეთ ჩვენი საზოგადოება ვერ მოერია ამ წინასწარ კვლევებს. Ცრუ კვლევებს ასე ვთქვათ. Და ყოველი არჩევნების წინ ერთი და იგივე ხდება. Ახლაც თქვენ იცით, გამოქვეყნდა სულ რამდენიმე დღის წინ გორბის რეიტინგები Da, ეხა გორბს რომ საშუალება მიცე საერთოდ გაგვაქრობდა ალბათ პოლიტიკური ველიდან კი არა ქვეყნის რეალობიდან გაგვაქრობდა და ძალიან ისეთი ბევრი კითხვა ჩნდება ამასთან დაკავშირებით ჩვენთვის მუდმივად რასაც თვალს ვადევნებთ ხდება ამ კვლევითი ორგანიზაციის მიერ პროცენტების წართმევა და მე ეს პროცენტები ემატება გორბისვე გამოკითხვაში სხვა პარტიებს, რომლებსაც არც თუ სახარბიელო მდგომარეობა აქვთ სინამდვილეში. Ჩვენ ბევრი რამ გადავიტანეთ პატრიოტთა ალიანსმა, მას შემდეგ რაც დავაფუძნეთ პარტია და ბევრ ტყუილს დავეჯახეთ, ბევრი უსამართლობა გადავლახეთ, ბევრი წინააღმდეგობა იყო. 2020 წლის არჩევნებში ქარტეხილში მოხვდით, აი ყველა ჩვენ გვიტევდა და ყველას ჰქონდა მიზანი ჩვენი განადგურება, მაგრამ გადავრჩით. Ვარსებობთ, ისმის ჩვენი ხმა და მოდის ეს ჩვენი ხმა ჩვენს ტელემაყურებლამდე და მე დარწმუნებული ვარ, რომ აი ეს გორბის შედეგები, რომელიც სინამდვილეში ხა კი გვაქვს ინფორმაცია, რომ
ხელისუფლებასთან დაკავშირებული კვლევითი ორგანიზაცია, მაგრამ თავის ინტერესაც ატარებს, ახლა ეს გორბი ისე არ არის. Თავისი ინტერესიც აქვს მას, ამიტომ კიდე გამოსაკვლევია, რა ინტერესები არის გორბის საქმიანობაში ჩადებული და ჩვენ მთავარი რამ უნდა გავაკეთოთ, აი როგორც ერთი ორკესტრი რომ იყვიან, ჩვენი ყველა მხარდამჭერი ისე უნდა იყოს მობილიზებული, მოტივირებული და ისე უნდა მივიდეთ ჩვენ 26 ოქტომბრის ძალიან საპასუხისმგებლო დღემდე, მეგობრებო. Ძალიან საპასუხისმგებლო დღემდე. Და მე დარწმუნებული ვარ, რომ მაღალი არის ჩვენი მხარდამჭერების მოტივაცია, მაგრამ მაინც შეძახილი საჭიროა და მინდა ეს ბოლო დღეები, არჩევნებამდე დარჩენილი დღეები, სწორედ იმას მოხმარდეს, რომ თქვენი ხმაც ისმოდეს ჩვენ სტუდიაში და შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ, იცით რომ ღია ჩვენი სტუდიის ეთერი, ახლა დაიწერა პირდაპირი ეთერის ნომერი და ასევე მეც გითხრათ ჩემი სათქმელი, რომ ის მხოლოდ ის ფორმა, რომ მოგეფერები სიმპათიას გამოვხატავ, გეტყვი რომ ხარს გიჭერ, არ არის საკმარისი. Ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ ეს მხარდაჭერა გამოიხატოს უკვე იმაში, რომ იმ ერთ დღეს, 26 ოქტომბერს, როცა გათენდება, მიბრძანდებით საარჩევნო უბანზე, იქ სადაც ხართ დარეგისტრირებული და გააფერადებთ რვიანს, მხარს დაუჭერთ პატრიოტთა ალიანს, პატრიოტთა ალიანსში შემავალ ეროვნულ პარტიებს, 11-ზე მეტი პარტია, 43-ზე მეტი ორგანიზაცია საზოგადოებრივი არის გაერთიანებული ამ ჩვენს ერთობაში. Ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და მნიშვნელოვანია ის, რომ ვიფიქროთ მთავარზე. საქართველოს პარლამენტში, 2024 წლის პარლამენტში, უნდა ისმოდეს ჩვენი ხმა, უნდა ისმოდეს საქართველოს ინტერესების გამტარებელი ხმა, უნდა ისმოდეს მართალი ხმა, უნდა ისმოდეს იმ ადამიანების ხმა, ჩვენი სახით, რომლებსაც დღეს არ გაგხსენებია სამშობლო, რომლებიც ამ სამშობლოსთვის მთელი ჩვენი სიცოცხლის მანძილზე ისე ვიხწოდით, ისე ვიბრძოდით, როგორც შეგვეძლო. Შეიძლება სხვა ჩვენზე მეტად და ჩვენზე უკეთესად იბრძოდა, მაგრამ რო გადახედოთ ამ გუნდს და აქ გაერთიანებულ პარტიებს, ისეთი მებრძოლი პარტიებია წარმოდგენილი 90-იანი ეროვნული მოძრაობიდან, რომ საქართველოს ისტორიას ქმნიდნენ, მაგალითად მონარქისტული პარტია, კონსერვატიულ მონარქისტული პარტია. Ზარია ეთერში და მნიშვნელოვან, ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე გადავალ, ამიტომ არ დატოვოთ ჩვენი ეთერი. საღამო მშვიდობისა. მშვიდობა არ მოგიშალოთ ხმის ბატონო ირმა. გისმენთ. ზანიგანი კარგად ვიცით, პროფესიონალია რა, ფერადი რევოლუციები გადატრიალების, თუნდაც სამხრეთის მაგალითი. დაუშვათ, დაუშვათ კი არაო, დიდი ალბათობით გავიხალბეთ, ხო? გავიხალბეთ. შემდეგი ნაბიჯებია. მე პირადად ხენგოლზე ვარ, მე პირადად დასული ვარ ქუჩაში და ყველაფერზე დასული. აი, რა გეგმები გაქვთ რა? გასაგებია. მადლობა. მადლობთ. ასე წინასწარ, მე მაინც ოპტიმისტურად ვარ განწყობილი და რაღაცნაირად მაქვს იმედი, რომ შექმნილ რეალობაში ძალიან სწორად მოქმედება საჭირო, იცით, და თუ ბევრი მივალთ ჩვენი მხარდამჭერები არჩევნებზე და რაც მეტი მივალთ და რაც მეტი საქართველოს პატრიოტთა ალიანსის მხარდამჭერი იქნება უბანზე და დაკომპლექტებული გვაქვს ჩვენ უბნები, მართალია წევრები წაგვართვეს კომისიის, მაგრამ წარმომადგენლები, დამკვირვებლები იქნებიან მთელი საქართველოს მასშტაბით და თითო წევრი კი არა, 2-2, 3-3 მთელი ჯგუფები არის ფორმირებული. ჩვენ ვერ უნდა მოგვერიონ, ვერ უნდა მოახერხონ ამ არჩევნების შედეგების გაყალბება. მაგრამ თუ მოხდა ეს და თუ ის წაგვართვეს მორიგჯერ, რაც მანამდეც წაურთმევიათ, მაშინ ჩვენ ვართ საჯარო
politicii s-au mărechal, chida, ce ai tăcutan ertat, cam un dinare în situații din șecnili vitare bidan, ce ai tăcutan ertat, ai ghia eterși, ce am ocalim de bit, șemdgom nabijevze. Echlamida gadavide, zalem nișnalovan temaze, da ce ai stelema curebal, smindav tchovo, cura drebit mois minus, raze visa ubreb, gadacemis, aia monacoci. Dar ratom David Saubari, schada schati pis gamok itrebit, ratom vahzene gorbi, imitom rom, čven movi povet, icit guag, čveni kontaktebi, da am kontaktebi dan gamom dinare, čven movi povet, rogorc, kartuli ocnebis, šidak ulevis, monacemebi, rat schatešori sađaro dargamo ukvernebija, talbat, helmzvaneloven, tavadam, Levi ședegebi, da meore scriu, ce în movi povet, ședegebi, euroc au șiris, džgupi, priuseli dan ceamosulim, clevare bi džgupi mușa obsa cartoloși, ați armoe ben gamokitvas, da amza de ben obiecturi suratirom condes euroc au șirs, miuk erzoebeli clevi ședegebi romedot magidaze, amza de ben aia miuk erzoebel obiectur gamokitvas. Da, isiniți mușaube, sakartveloși, da, mat aseve ceatares, culeva, da, aiam oric vlevis ședegebi, mindarom, ragat, snaidat, gagizerot, nacviliam ședegebis, da, githratrom, kartuli ocnebis, șida, culeva, romelzec mevsaubrob, ram superiodul atareben, partiebi, culevebs, da, es, culeva, moicaus, period, oci, Septembrie dan, 20 septembrie, gamokit hes, cem informații, tata, șuida, si kacim teli, sakartvelos maštabit, meore klevas, rogorcuk egithari, tata reben, priuseli dan, evrokavširis mier, movline bulim, klevarebi, džgupia, ramdenime džgupia, rata evrokavširis, kondes, obiecturi surati, romel partijas, ramharda čereak, sakartveloši, Priuseli dan ceamosulim, clevarebis gamokitva, 25 septembrie dan, 5 octombrie, monacoeci, drois, amonacoeci, chatar, da, sakartvelos maštabit, gamokitves mat, čoeni informații, oriatas, as ormocdati respondenti, ejgupi, rogor čoen vicit, da, guacus informația, arceba sakartveloši, da, arceu nebam de kidev chatareben, drois, schva monacoeci. Gamokitvas rom kondet im monakoetis suratits arts kartuli ocnebis shida kleva ar gamkhdara sajaro da arts evrokavshiris mier movlinebuli belgieli ekspertebis kleva ar aris sajaro ubralot khasusam chven chveni tsqaroebi chveni arkhebit movipovet es monatsemebi da ekha me jer pirveli kartuli ocnebis shida klevis ramdenime monatsemi minda gagatsnot Ai am cartul iotznebi șida colevis, mihedwit, sakartvelos patriota alians, da čoentan gaertianebul am eronuli partiebis, da sazogadoebrevi organizaciebis, ertobas, aks 8% megobrebo, 8% aks cartul iotznebi șida colevis, tanahmat sakartvelos patriota alians. Eha, medzalian ar mihari amisit, kmada, sulac ar pikro promesasi amagram, rac acuena matma kulevam, šida kulevam, im monacemeps, maiz gagacnopt, ahali, melia guaramia džgupiru, aj saidan unakondet, 8% imagram, 8% acueneps, kartuli ocnebi šida kuleva, lelo 6%, gaharias, hutim teli, hutimia tedi procenti, Naționalul Modreoba, Trameti procentiari, da e cartuli ocnebi spasuhi zgeblobi sakitri aihla, telianț lebi smanzilze, rac hdebo da amkhe anashirom, kidevla parak optimaze, ra procenti jak Naționalul Modreobas, da uar sambob spasuhze, da schva irta takt, odsta sami procenti. Cartul ocneba srace, heba cartuli ocnebi s... Ratingi mativ șida kulevis tanahmat, namduilat araris 60%. Da es mat ician, zalian kargad ician, magram am shemtkhovashi upro saintereso is aris, rom sakartvelos patriota alians 8% aks,
Dara, is, ra, monacemit, gamoa, kwekna, gorbi, magalitat. Es, ramde germi agema treba, rua procenti, gorbi smier gamu, kwekna, bul procent. Eha gada uidet, eurokavshiris, belgieli ekspertebis, gamokitwis, shedegebze. Arts am shedegebis, mihedwit, ar aks kartulotsnebas, samoci procenti. Uari tkva pasuhze saertot 10%-ma am kulevis tanakhmat patriota alians 8.9 meatedi anu imaze meti procenti aks vidre achvena kartuli otsnebis shida kulevam magram periodebits ase tu ise odnav ganskhvavebulia odnav Ahali, Melia Guaramia Saes, Jgupi, Ruamteli, Orimea Tedi Procenti, Leluari, Hutimteli, Ruamea Tedi Procenti, Gaharia, Hutimteli, Otrimea Tedi Procenti, Girci, Iagohucia, Samimteli, Ruamea Tedi Procenti, Leiboristebi, Samimteli, Samimea Tedi Procenti, Calcalkeiak, Svapartiebi, Otrimteli, Eximea Tedi Procenti, da, Githari, Tuke, Uar Sambobs, Pasuhse, 10% da naționaluri mozdraoba ai daahloebit igive is ari rats kartuli otsnebis shida kuleva machvena 17.9% akats evrokavshiridan movlinebuli belgieli ekspertebis kulevashi zalyan saintereso is aris rom sakartvelos patriota alians aks ara is procenti rats gorbim gaavrtsela Da, gorbi metroba rachoe, caguartua, kada unatrila, mere matuis, sasurvel partiebs, da, suche, rato guartmeut, da, ciontuis, artmeul procent, epsu, schweps, rato mumat, epteshom, kartueli halchis, nebisaci, nagdego kmedeba. Am gamokitrobs, gorbis gamokitrobs, da, kide, schwa, kuleviti organizacije, bis, mikerdo, bul gamokitrobs, rogada, hedot, nu, saertot, sheileba, ipikroro, Aroici, sunt schvaganți, da schvarei aloba, kvekanaši. Da, ase, ara, megobrebo. Eurokavshiris smier, movlinebulma, belgielma, ekspertebma, aes, kuleva sadac, patriota alians, aks, ruamteli, cramiatedi, procenti, čatares imitom, rom, eurokavshiri, hedavdes realur surac. Romel partijas, ram, hardačerak, mek ideert, helusuam has. Შეიძლება მე სულ სხვა ხედვა მაგ და სულაც არ ვიზიარებ იმას რომ შეიძლება 8.2% კონდეს მაგალითად მელია გვარამიას პოლიტიკურ ჯგუფს მაგრამ აი ობიექტურად რა მონაცემებიც მოვიპოვე იმას გიზიარებთ ეხლა თქვენ და მნიშვნელოვანი არის ის რომ ჩვენ რატო ცდილობს ევროკავშირი რეალური სურათი კონდეს იმიტომ რომ მე ამ რეალური სურათის მიხედვით ხელმძღვანელოს და ჩვენი საზოგადოება მოკლებულია ამას და ამ რეალურ ინფორმაციას არასდროს არ აწვდიან ჩვენ საზოგადოებას თორემ ეს შიდა კვლევა რაც ჩატარდა ქართული ოცნების შიდა კვლევა ხა ამ შედეგებს თვითონ თავიანთი გააზრებისთვის იყენებენ და არა იმისთვის რომ თქვენ იცოდეთ მაგალითად რომ Patriota Alliance 8% აქვს. Da, Patriota Alliance კიდევ გაიზრდება ჩვენი ეს მხარდაჭერა უკვე არჩევნების დღეს, იმიტომ რომ დღეს რომ 8%-ია, რასაც აჩვენებს ქართული ოცნების შიდა კვლევა, 8.9%-ია, რასაც აჩვენებს ევროკავშირის ბელგიელი ექსპერტების კვლევა, ხვალზეგ მაზეგ 26 ოქტომბრამდე კიდევ გაიზრდება ჩვენი მხარდამჭერების რაოდენობა და მე ნამდვილად მჯერა იმისი რომ შთამბეჭდავი რაოდენობით საქართველოს პატრიოტთა ალიანსი შევა პარლამენტში თუ აქ ერთი მთავარი თუ არის რაზეც ახალგაზრდა ადამიანმა რომელმაც დარეკა წეღან ჩვენს ეთერში ასევე გაამახვილა ყურადღება თუ არ მოხდება
არჩევნების შედეგების გაყალბება მანიპულაცია, რაც გინდათ ის დავარქვათ, ხო, რაც გინდა ის დავარქვათ. გაყალბება მანიპულაცია, შეცვლა ერთი და იგივე რამ არის. იცვლება შედეგები და ეს შედეგები როგორც წესი იცვლება ხოლმე არა ქართველი ხალხის სასიკეთოდ, არამედ ქართველი ხალხის საზიანოდ. Კიდევ ერთხელ უნდა ითქვას, რომ ქართული ოცნების პროცენტი, რეიტინგი, რასაც თვითონ ხას უსვამენ, არ არის არც ერთი ამკვლევის თანახმად 60%. Მაგრამ სამართლიანობა მოითხოვს ასევე ითქვას, რომ ქართული ოცნება აი ამ პარტიების ამ ჩამონათვალში ლიდერობს და პირველია. ესეც უნდა აღინიშნოს. Რატომ არის მნიშვნელოვანი, ჩვენ ვიცოდეთ რეალური მონაცემები და გქონდეს ეს ინფორმაცია და რატომ გადავწყვიტე მე ამ ორი კვლევის შედეგების მოწოდება თქვენთვის. Იმიტომ რომ ხნედ ვიყოთ ყველა. განსაკუთრებით პატრიოტთა ალიანსის მხარდამჭერებს მივმართავ ახლა მე. ხნედ ვიყოთ ჩვენ, ვიცოდეთ რომ ჩვენ მხარდამჭერებს შორის არის სოლიდარობაც, არის ოპტიმისტური განწყობაც, ყველა მუშაობს ენთუზიაზმზე, იდეისთვის, იდეის გამო. იმიტომ რომ ჩვენ მხარდამჭერებს რა უნდათ, რა არის მიზანი, რომ საქართველოში არა ფსევდო, არა მოჩვენებითი, არამედ ნაღდი, ნამდვილი ქართული ძალა შევიდეს. Da, კი ბატონო, თუ დღეს ქართული ოცნება ამბობს იმას, რომ ის კონსერვატიული დღის წესრიგით წარმართავს საქართველოს პარლამენტის საქმიანობას, წარმართოს, ამაში ცუდი არაფერი არ არის. Მაგრამ ისიც უნდა გაითვალისწინოს, რომ ჩვენ არც ერთი ხმა არ უნდა მოგვაკლოს არჩევნების დღეს. Da, ის უნდა, ის შედეგი უნდა დაიდოს, რაც ნამდვილად გამოხატავს ჩვენს მხარდაჭერას და არა წართმეული პროცენტები მერე და რატომღაც ხვებისთვის გადანაწილებული, ეს ასე აღარ უნდა მოხდეს. Და კონსერვატიული დღის წესრიგი, ჩვენი დღის წესრიგი, ეს არის ეხლა მოფიქრებული კი არა, ის დღის წესრიგი, რომლითაც ჩვენ მთელი ამ წლების განმავლობაში ცხოვრობთ, სულდგმულობთ, ვიბრძვით. Პარტიაც ამას აკეთებს. ტელევიზია ობიექტივი, რომელიც თავის დროზე ჯერ კიდევ 2003 წელი იყო, მაშინ შეიქმნა ობიექტივი. Აი იმ პერიოდიდან იბრძვის ქართული ღირებულებების, ჩვენი ტრადიციების, კულტურის, ადათწესის, ჩვენ თვითმყოფადობის დასაცავად. Ჩვენ დღეს არ გამხდარვართ კონსერვატორები და ტრადიციონალისტები. Ჩვენ ყოველთვის ვიყავით ასეთები და ხელისუფლება რო ვიყო მე, იმაზე კი არ ვიფიქრებდი, რომ მარტო მე ვიყო. Და რაღაცა ერთპარტიული აზრები კი არ მექნებოდა თავში. Მეც ვიყო, თუ მე მინდა ახლა კონსერვატორული დღის წესრიგის დანერგვა საქართველოს პარლამენტში და ბევრი ეროვნული სხვა პარტიებიც იყვნენ ეროვნული სულისკვეთების გამტარებელი და მატარებელი პარტიები. ეს არის მნიშვნელოვანი. ამიტომ კიდევ ერთხელ ყველას ჩვენს მხარდამჭერებს მინდა მოგიწოდოთ აქტიურობისკენ. არ გჭირდებათ ჩემი ჭკუის სწავლება, ნამდვილად არ გჭირდებათ ჩემი დარიგება, მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ მხნეობა, აი ეს რაღაცა სულისკვეთება ჩვენი არ დაეცეს პირიქით. ვიყოთ ძალიან მობილიზებულები, დაკვირვებულები საარჩევნო უბნებზე. Იქ მართალია, ეხა ერთი პლუსი ის არის, რომ ბევრი დამკვირვებელი წარმომადგენელი, ძალიან ბევრი ხალხი იქნება ამ დაკვირვების მიმართულებით საარჩევნო უბნებზე, მაგრამ ჩვენსაც ხო იცით, არავინ დაიცავს. Მით უმეტეს კომისიის წევრებიც წაგვართვეს და თითეული თქვენგანი უნდა იყოს ძალიან დაკვირვებული, ძალიან გონიერი და ძალიან სწრაფიც. იმიტომ რომ თუ თქვენ შეხედავთ, რომ იქ რაღაცა დაირღვა, მაგალითად ერთი პირადობის მოწმობით, გადის ადამიანი
magalitat mama kaci da khelshi ukavia kalis piradobis moțmoba თქვენ იმწუთას ეს პირადობის მოწმობა უნდა მოიპოვოთ რაღაცნაირად, იმიტომ რომ ეს არის დანაშაულის დამამტკიცებელი ნივთი და ფაქტი დანაშაულის დამტკიცების თუ ასეთი რამ მოხდება საარჩევნო უბანზე. Მე ვთხოვ კიდევ ჩვენი შტაბის წარმომადგენლებს რომ ერთი დიდი გადაცემა და ობიექტივსაც ვთხოვ რომ დაგვით მონეტერი, დაუთმოთ აი ამ საარჩევნო სხვადასხვა ხრიკების და უბნებზე მოქმედებების თემას, იმიტომ რომ ქართულ ოცნებას, ნაც მოძრაობას და მთელი შემადგენლობა სააკაშვილის ორბიტას კარგად გაწვრთნილი წარმომადგენლები და კომისიის წევრები ყავდათ. ჩვენი ხალხი არის ალალი ხალხი, მართალი ხალხი, რომელსაც ხშირად ატყუებენ ხოლმე. Da, ჩვენ შევეცდებით, რომ იმ გადაცემის საშუალებით, რომელიც უახლოეს ხანში იქნება ობიექტივის არხზე, მოგაწოდოთ ყველა ინფორმაცია, როგორ უნდა იმოქმედოთ. Ეხლა დასრულდა ჩემი ნაწილი ამ გადაცემის და მინდა კიდევ ერთხელ გადაგიხადოთ დიდი მადლობა მხარდაჭერისთვის, როგორც ნახეთ ორივე კვლევის თანახმად საქართველოს პატრიოტთა ალიანსს ერთი კვლევის მიხედვით 8% აქვს, ევროკავშირის ექსპერტების, ბელგიელი ექსპერტების კვლევის მიხედვით 8.9% აქვს, კიდევ მეტი იქნება ჩვენი მხარდაჭერა უკვე არჩევნების დღეს, მე ამაში ეჭვი არ მეპარება და აი სწორედ ამ სულისკვეთებით ვიმოქმედოთ 26 ოქტომბრამდე და მერე შევხედავთ როგორ წავა ყველაფერი და ესე წავა თუ ისე წავა ორივე ვარიანტში რა ვარიანტიც არ უნდა დადგეს ჩვენ წინაშე ჩვენს მხარდამჭერებთან ერთად ვიქნებით და გავაკეთებთ იმას რაც ჩვენი ქვეყნისთვის არის სასიკეთო დიდი მადლობა ეხლა ეთერს უთმობთ გადაცემას დავით თარხანმოურავი საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში დიდი მადლობა Pirdapir etershi chagvartoba David Tarkhanmourav, Patriot Alliance-idan politikuri gaertianeba 8 nombrit aris registrirebuli. Batono David, mogesalmobit sagamomshvirobis. Gamarjobat, mogesalmobit. Batono David, Patriot Alliance-ida masshi shemavali tsalkeuli organizatsiebi gaertiandit tsinasarchemnod da ertoblivi deklaratsiit igebt monatsileoba saparlamento archenebshi. Ras gulisxmobs upro konkretulat rom gvitkhrat es deklaratsia da ra aris ai am ertobis dokumentis dziritadi mimartulebebi. Ara, ეს არის 11 პარტია გაერთიანებული და დაახლოებით 40 ორგანიზაცია. Ეს არის ყველა ის ორგანიზაცია, რომელიც ტრადიციონალისტები არიან, კონსერვატორები არიან, უბრალო სიტყვით რომ ვთქვათ. Აი ამ ორგანიზაციების გაერთიანება მოხდა პატრიოტთა ალიანსის ფარგლებში. Კი ბატონო, რაც შეეხება თქვენი პროგრამის, თქვენი პრიორიტეტების ძირითად მიმართულებებს, რაზე აკეთებთ აქცენტს? Programa არ არის უბრალო რამ. Საქმე იმაშია, რომ პრაქტიკულად არჩევნებისას პროგრამა უნდა გულისხმობდეს როგორც პოლიტიკურ ნაწილს, ასევე ეკონომიკურ ნაწილს, სოციალურ ნაწილს, საგანმანათლებლო ნაწილს, კულტურულს. Ჩვენ ყველა ამ მიმართულებით გვაქვს არამარტო ჩამოყალიბებული მიზნები, მიდგომები, რეალიზაციები. Clipebit ce guac video, dam zade boli, mara. Romeli mi martuleba ga interesat. Cuela mi martulebit ga tchutme cota magram. Și mi zilega accept pasuhi. Pirul ligi samocane biraris, tchutme. Sair tot, pirul ligi samocane bi, tchutme schiera, am cuhni stuisare economica. Magram, da, acordit politicul proces. Sair tot economica ziara vinar sau brops. Tchutme modumi vad gues misrom. Ai tchutme cuhana și ragațe economicuri uchete sobar, arise simartle. Bolo tu ai განმავლობაში milion zemet ma adamianma miigo shemtseob. Amitom amas tu daopiktebit, miigo tu shemtseoba, romelic sigari bizganu ezleva adamianem. Ses nishnav, simas rom, zalian cudi vitareba ekonomikuri tualsazrist. Archevnevši, pirvel rikši, es sakitxi unda iqo, es sakitxi, serto darpi gurirebs. Ekonomikis strapi ganitareba, august beru partias, shetanili, saintereso aris tavis prioritetebši sakia da programashi, saintereso tkven rogor khedavt, ekonomikis strapi ganitareba, ki batono, ro ami martulebit aris. Me ar fikrob, ro vinme sak, ra ime strapi ganitareba, ekonomikis
economica შედგება ორი ნაწილისგან, ეს არის макроეკონომიკა და ეს არის микроეკონომიკა. Და მთავარი макроეკონომიკა, რაზეც არა მარტო ეხლა, საერთოდ 20 წელი არ გამიგია, რომ ვინმე რაიმე საუბრობდეს. Მთელი ეკონომიკური პროცესი ყველა პარტიების დაყვანილი არის იმაზე, რომ აი ბეგარები იქნება უფრო გაიოლებელი სისტემა, ან იქ აქციზები. Ეს არ არის ეკონომიკა. Ეკონომიკა არის макроეკონომიკა, რას ნიშნავს აგიხსნით ახლა ამას, შევესწრები ორ წუთში ჩამოვაყალიბო. Აი მაგალითად Nu, თქვა შარშან რო ავიღოთ, სოფლიო ეკონომიკა შარშან. Ეს იყო დაახლოებით 104 ტრილიონი დოლარი ღირდა მთელი სოფლიო ეკონომიკა. Ყველაზე ძლიერი ქვეყანა გახდათ ამერიკის შეერთებული შტატები, რომლის ეკონომიკა ღირდა დაახლოებით 28.5 ტრილიონი. Და წილი სოფლიო ეკონომიკაში ამერიკისა იყო დაახლოებით 27.5%, მაგრამ სხვა არის წვლილი. Ეს უფრო მნიშვნელოვანია, წვლილიც დაახლოებით მაგდენი იყო 27.5%. Აი რომ სხვაობა დავინახოთ, ევროკავშირის, მთელი ევროკავშირის ეკონომიკა იყო მეორე ადგილზე, მისი ფულადი ღირებულება იყო დაახლოებით 26.5 ტრილიონი, მაგრამ წილი იყო სადღაც 25.5% და წვლილი ძალიან დაბალი 21% შედარებით ამერიკასთან გეუბნებით. მესამე ადგილზე იყო ჩინეთი, რომლის 18 ტრილიონი დაახლოებით 17% იყო მისი წილი, მაგრამ წვლილი ძალიან პატარა, 9.2%. აი რომ მიხვდეთ მაგალითად იაპონია, რომლის ფულადი ღირებულება 5 ტრილიონზე ნაკლებია, წვლილი 11%, ანუ იაპონიის ეკონომიკის წვლილი მსოფლიოში იყო უფრო მეტი ვიდრე ჩინეთის. ასევე გერმანიის 10%-ია წვლილი. საქართველოს ეკონომიკის განვითარება, საქართველოს ეკონომიკა, აი ზუსტად აქეთ მემყავს. საქართველოს ეკონომიკა საერთოდ პრაქტიკულად არ არსებობს სოფლიო ეკონომიკაში, მაგრამ ეხა მივალ საქართველოსთან. ეს პროცენტები ყველა კი არ ველაპარაკე, მთავარი რა მინდა გითხრათ, ეს ქვეყნები იმიტომ ვითარდება, რომ მათში, მათ ეკონომიკაში ყველაზე დიდი ადგილი უკავია მეცნიერება ტევად, ელექტრონულ, კომპიუტერულ, ციფრულ ტექნოლოგიებს, ამას ქვია მეცნიერება ტევად ტექნოლოგია. თქვათ ამერიკაში ეს არის 35% მთელი ეკონომიკის. საქართველოში ეს 1%-ზე ნაკლებია, ამიტომ ჩვენ არ აგვაქვს ეკონომიკა და ჩვენ არ ვლაპარაკობთ ეკონომიკაზე. მობილური ტელეფონი ყველას აქვს, მაგრამ ჩვენ არაფერს არ ვაწარმოებთ ამ კუთხით. ხელისუფლებამ ან პარტიამ, რომელიც პარლამენტში მონაწილეობს, პარლამენტს არჩევ, უნდა გვითხრას, რომ ჩემი მომავალი გეგმა იქნება ის, რომ სახელმწიფო მიზანმიმართულად თქვა დააფინანსებს, ხელ შეუწყობს ახალი ტექნოლოგიების, მეცნიერება ტევად ტექნოლოგიების განვითარებას და 5%-მდე მაინც აიყვანს მეცნიერება ტექნოლოგიების წვლილს ჩვენს ეკონომიკაში. რას ნიშნავს ეს? ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ქვეყანაში გაჩნდება ძალიან ბევრი ფირმა და კერძო კომპანია, რომელიც თქვა კომპიუტერულ პროგრამებს წერს და ყიდის სოფლიო ბაზარში, სახელმწიფო ამას ხელ შეუწყობს, რომელიც მუშაობს მობილურ ტექნოლოგიებთან. ეს იმას ნიშნავს, რომ ქვეყანაში ძალიან სერიოზულად გაიზრდება შემოსავალი. მეორე რაც უნდა უთხრას ქვეყანას პარტიამ, რომელიც პარლამენტში მონაწილეობს, აი ჩვენ ვამბობთ მაგალითი უბრალო, მე ვცდილობ უბრალო მაგალითებით ვილაპარაკოთ. აი ჩვეულებრივი ხელსაწყოცი ხელის ან მილი პლასმასის ან ლურსმანი, ეს ყველაფერი შემოდის საზღვარგარეთიდან. საკმარისია მაგალითად იმისთვის, რომ თლიანად თქვათ პლასმასის მილების დამზადება საქართველოში იყოს, საკმარისია ამისთვის 1000 აი ამ ოთახის ხელა დანადგა, რომელსაც ერთი ოჯახი მართავს. ქვეყანას უნდა კონდეს სურვილი, რომ 1000 ოჯახი შეარჩიოს, შეუძინოს განვადებით მაინც მისეს თუ არ აჩუქებს აი ესეთი წარმოებები. Ჩვენ ვამბობთ, რომ 10000 ოჯახი როგორც მინიმუმ წელიწადში მიიღებს ესეთ მიკროწარმოებებს ან საჩუქრად ან განვადებით, რომლებიც რადიკალურად შეცვლის მთლიანად ჩვენი ქვეყნის ეკონომიკას. ხალხი გახდება თვითონ წვრილი მეწარმეობის მესაკუთრე, ნამდვილი წვრილი მეწარმეები, ეს მათ ოჯახებსაც მოუტანს შემოსავლებს, სხვასაც დაასაქმებს, მოხდება გრანდიოზული წინსვლა ეკონომიკის. აი ამ პროგრამას, რომელიც ახალი არ არის, მე გახლავართ თუ გახსოვთ თქვენ ჯერ კიდევ 20 წლის წინ დაიწერა სიგარების დაძლევის პროგრამა, შვიდი ავტორი, რომ ერთადერთი პროგრამა იყო, რომელიც სოფლიო ბანკმაც მიიღო და სავალუტო ფონდმა, ერთ-ერთი თან ავტორი მე ვიყავ. მერე სააკაშვილმა ეს ყველაფერი გადააკეთა. ანუ ჩვენ გვჭირდება რაღაცა, რაც მართლა გაამდიდრებს ქვეყანას. ამაზე არც ერთი პარტია არ ლაპარაკობს ჩვენი გაერთიანების გარდა. საარჩევნო პროცესი ძირითადად საქართველოში მხოლოდ აი დააკვირდით ახლა მთელი საარჩევნო პროცესი, პოლიტიკური პროცესიც კი არ არის. აი რა არის პოლიტიკური პროცესი, ვთქვათ, ეგრეთ წოდებული, აი სააკაშვილის ორბიტაზე რომ არიან აი ეს პარტიები. მათთვის საარჩევნო პროცესი სულ სამი პუნქტისგან შედგება. ეხა გაჩნდა თან მესამე. აქამდე იყო სულ ორი პუნქტი.
ერთი პუნქტი იყო, რომ თუ ჩვენ არ აგვირჩევთ ევროკავშირში ვერ გაწევრიანდები და დაკარგავ ევროკავშირს და ამერიკას, აი ეს იყო ერთი პუნქტი და მეორე პუნქტი იყო, რომ ნუ ხარ ბიძინა ივანიშვილის და ქართული ოცნების მონა. Სულ აი ეს ორი პუნქტი იყო, არანაირი არჩევნები არ მიმდინარეობს, არანაირი პოლიტიკური პროცესი არაა, მარტო ამ ორი პუნქტის პროპაგანდირება. Ეხა გაჩნდა მესამე პუნქტი, რომ და აი ამ პუნქტში მონაწილეობს პრეზიდენტიც, ჩაერთვენ ელჩებიც, ამერიკის სხვა და ეხა არის მესამე პუნქტი, რომ გადააბარებს ხელისუფლებას ივანიშვილი ამათ. Gushinik Khazaradze mats ganatskhada viqavit chven prezidentan shevqtit moxteba gadabareba da laparakobt garantiebs. Teli saarchevno proces treleps am sam punktze. Me realurat aranaeri arts ekonomikuri programa. Ai kha pata itsnobs iqo etelshi kargat vitsnob zalyan kargi urtiertoba mak saubrobs territoriul tlianobis aghdgenase. Nu chemo ketilebo kha. Sakartvelos parlaments 15 წლის განმავლობაში ტერიტორიულ მთლიანობაზე ერთი ხსტომა არ მოუწყვია. Sakartvelos არა აქვს ტერიტორიულ მთლიანობის აღდგენის არანაირი სტრატეგია და ტაქტიკა, საერთოდ არ გააჩნია. Ამიტომ იმაზე ლაპარაკი, რომ ჩვენ იმის გაგებაც კი არ გვინდა, რომ მაგალითად ფიზიკურად აფხაზებს არ სურთ ქართველები. Ამის გაგება ჩვენ გონია, რომ თუ რუსეთი ხვალ გაქრება, აფხაზეთი დაგვიბრუნდება და ეს არის ტყუილი. აფხაზეთში 10 თაობა გაიზარდა ხალხის, აი ახლა რა რიცხვია? 9 ოქტომბერია თუ არ ვთები. 30 თუ 10 ოქტომბერს, 30 სექტემბერს მორიგჯერ 21-ით აფხაზებმა იდღესასწაულეს ქართველ დამპყრობლებზე სამამულო ომში გამარჯვება. ჩვენ ამის გაცნობიერებაც არ გვინდა, რომ იქ 10 თაობა ხალხის გაიზარდა ამ პათოსით, რომ გაიმარჯვეს სამამულო ომში ქართულ დამპყრობლებს. და ეხლა ჩვენ რა გონია, რომ თუ არ იქნა რუსეთი, აფხაზები სიხარულით მოვლენ საქართველოში. ჩვენ რა გავაცნობიეროთ, რომ რა უნდა გავაცნობიეროთ ბატონო? Რა არც ტაქტიკა, არც სტრატეგია აქვს ჩვენ ქვეყანას ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის და ეს საჯარო პროცესია. Ანუ ძალიან დიდ ეგახსოვთ საჯარო განხილვები იყო კონსტიტუციურ ცვლილებებას, ცვლილებების შეტანაზე. ვთქვათ, რომ გვინდოდა მაჟორიტარული სისტემა გაგვეუქმებოდა მთელი საქართველო მოვიარეთ. Როდესმე თქვენ გახსოვთ 15 წლის განმავლობაში, რომ საქართველოში იყო საჯარო მსჯელობა, როგორი უნდა იყოს აფხაზეთის სტრატეგია? Ის საინტერესო ამ მიმართულებით, როგორი სტრატეგია გაქვთ? Მე ამ წუთას გითხარით, რომ ეს საჯარო მსჯელობის საკითხია თქო. Ჩვენ გვაქვს სტრატეგიაც, ტაქტიკაც, მაგრამ ეს არ ხდება, ეს შედეგი არ იქნება. Საჭიროა დიდი მსჯელობა, რომ ქვეყანა გაერკვიოს რა უნდა მას. Და ჩვენ ქვეყანაში პირდაპირ გეუბნებით, მე არიან პარტიები, აი ვისთანაც ბატონი პაატა გაერთიანებულია სხვათაშორის, რომლებსაც სინამდვილეში მთლიანად უნდათ რომ უარი ვთქვათ სოხუმზე და ცხინვალზე. Და სწორედ ამ პარტიებმა ჩააბარეს კოდორიც და ახალგორიც და ამას პირდაპირ კი არა ირიბად ლაპარაკობენ, მაგრამ ზუსტად ამას ამბობენ. Მაგრამ არიან ასევე მეორე ხალხი, ვინც ამბობს, რომ უნდა დაბრუნდეს ავტონომიური რესპუბლიკა აფხაზეთი. ეს ნიშნავს, რომ მათ რეალობა არ ესმით. Ამიტომ საჭიროა დიდი საჯარო მსჯელობა, სადაც ჩვენი პარტიაც თავის სტრატეგიასაც და ტაქტიკასაც წარადგენს. Თუ ეს მსჯელობა არ იქნა, ყველანაირი ლაპარაკი ამ გაერთიანებაზე ან ვიღაცა უცხო პარტნიორების დახმარებაზე არასერიოზულია. ეს ხალხის მოტყუებაა სინამდვილეში და თავის საკუთარი თავის მოტყუებაცაა. Ესე იგი, პოლიტიკური პროცესი ჩვენთან მე უკვე ვთქვი მხოლოდ ამ პუნქტების ირგვლივ ტრიალებს, რომ ჩვენს გარეშე ეს ერთი მხარეა და მეორე მხარე არის, რომელიც ლაპარაკობს ერთ რაღაცას, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ, ჩვენ გვაქვს იქ 60% და არავითარ შემთხვევაში სხვა არავინ არ უკანდა იყოს და ესენი არიან დამნაშავეები. Სხვა რა პროცესს ხედავთ თქვენ? მე ვერ ხედავ, რომ აქ ვინმე სერიოზულად ლაპარაკობდეს. აი პოლიტიკური თვითონ პოლიტიკა. ოპოზიციური პარტიების ნაწილი ძალიან აქტიურად საუბრობს კოალიციო მთავრობასთან დაკავშირებით, მთავრობის ფორმირებაზე არჩევნების შემდეგ, თუ კი რა თქმა უნდა შესაბამისად სათანადო მანდატები მიიღეს. ბატონ დავით, მანდატების მიღების შემთხვევაში საინტერესო არის, თუ კი ამ სცენარით განვითარდა პროცესები და მოვლენები, ვისთან განიხილავთ პოტენციურ თანამშრომლობას, ვისთან ითანამშრომლებთ და ვისთან გადის აი წითელი ხაზი, ვისთან არ ითანამშრომლებთ არც ერთ შემთხვევაში? Ну, ჯერ პირველ რიგში უნდა ვთქვათ, რომ ყველაზე მთავარი არის ის, რომ უკვე ეხლა ტყუილში ვცხოვრობთ და რაღაცის რატომ ვცხოვრობთ, ვიტყვი. Უკვე ეხლა ვარ ტყუილში და რაღაცაზე რო ილაპარაკო სიმართლე, ну რატომ? Იმიტომ რომ ნაციონალური მოძრაობა და სააკაშვილის ორბიტა იქ არაა ყველა სააკაშვილის თი ზოგი სააკაშვილის მომხრე იყო, ზოგი არ იყო, ეხლა გახდნენ, მაგრამ აი ეს ორბიტა რომელიც გაერთიანდა თლიანად. Ჯერ თვითონ უნდა ვთქვათ, რომ ეს ორბიტა ერთიანი არ არის. Მეორე უნდა ვთქვათ, რომ ამათ არა აქვთ 50%-ზე მეტი, რაზეც ლაპარაკობენ. Ეს ტყუილია, უბრალოდ ტყუილია. Ეს პირველი. Და როდესაც რაღაცას ტყუილით იწყება, ამბობ, რომ აი მე გეუბნებით, რომ საქართველოს პატრიოტთა ალიანსს და პატრიოტულ გაერთიანებას სათითაოდ რომ აი ვიღოთ ჩვენ ყველა მათგანზე მეტი პროცენტი გვაქვს ჩვენ.
ყველა მათგანზე მეტი პროცენტი ქონდა 2020 წლის არჩევნებში. 2020 წელს ჩვენ ვართ ერთადერთი პარტია საქართველოში, ვინც 4-ჯერ გაავსო თავისუფლების მოედანი, 4-ჯერ. Და ვინც გაავსო ყველა ქალაქის მთავარი მოედანი საარჩევნო კამპანიაში და ჩვენი პროცენტები მოიპარეს და გადაუნაწილეს გირც, მირც ვიღაცა პარტიებს, რომლებიც 0-0% აიღეს. Ახლაც ეგეთ სიტუაციაა. კვლევებს გულისხმობთ უკაცრავად ბატონო. Არა, კაცო, კვლევებს რატომ გულისხმობთ? შედეგებს გულისხმობთ. Რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, კვლევები ახლა ჩვენ ჩავატარეთ უპრეცედენტო კვლევა 2020 წელს და ვითომ არავის არ უნახია. Საქართველოს ისტორიაში არჩევნებზე არასოდეს არ მისულა 2,150,000 კაცზე მეტი. Ეს არის ისტორიული მაქსიმუმი. Ახლა თქვენ წარმოიდგინეთ, ჩვენ ჩავწერეთ 900,000 აუდიო ინტერვიუ და დავდეთ 900,000 აუდიო ინტერვიუ, გესმით რა მასშტაბია? Და პირდაპირ გადავეცით ხელისუფლებას, ყველა სენატორს, ნატოს გენერალურ მდივნის მოადგილეს, ყველა ელს, ყველას. Რომ დარწმუნებული იყვნენ და ყველა დარწმუნდა. Სპეციალურ კომისია შექმნა, შეისწავლა ეს ჩანაწერები, ყველა ნამდვილი იყო. Და რა? Მერე იმ ჩანაწერებიდან ჩანდა ჩვენი ეხა რო გამოდის პრემიერ-მინისტრი და ორივე ჯერ მანამდიღარებაში ჩვენ იქ 20% ქონდათ იმ პარტიებს და სამი დაგვიწერეს 20 რო ქონდა იმ კლუბებში ჩანდა. ბატონ დავით, ერთი წუთი დარჩა დაახლოებით და მინდა რომ მიმართოთ თქვენ სამომრჩეველს, თუ რატომ უნდა დაგიჭერათ მხარი? ჩვენ იმიტომ უნდა დაგვიჭეროს სამომრჩეველმა მხარი, ერთადერთი პარტია და ერთ-ერთი ძალა, რომელსაც არასოდეს არავინ არ მოუტყუებია, რომელიც ყოველთვის სიმართლით მიდიოდა, ვარ ჩვენ ერთადერთი. Რა თქმა უნდა, ერთი მხრივ არიან საერთოდ მგლები, რომლებიც ხურის კულკში არიან ახლა და იძახიან, რომ ჩვენ გვაქვს ამდენი პროცენტები, ამდენი და პრეზიდენტი, რომელიც გარე უნდა იდგეს განდგომილად სინამდვილეში პოლიტიკურ პროცესში აქტიურად მონაწილეობს, რაც კონსტიტუციაც არაა სწორი. Და მეორე მხრივ არიან ხალხი, ქართული ოცნება, რომელმაც ბევრჯერ მოგვატყუა და მათ შორის არჩევნების თვალსაზრისითაც მოგვატყუა და თუ ჩვენ არ ვიქენით შთამბეჭდავი რაოდენობით პარლამენტში, აქ მოხდება რევოლუცია. ერთადერთი ხალხი, ვისაც, ვინც სააკაშვილის რეჟიმი ჩამოაგდო, ვისაც შეუძლია ბალანსი დაიცვას და აი ამ რევოლუციას აგვაცილოს, ეს არის სწორედ ჩვენ. ყოველთვის ესე იყო თანაც. ამ 20 წელიწადში ჩვენს გარდა ეს არავის არ გაუკეთებია და მომავალიც ესეთი იქნება. ძალიან დიდი მადლობა. დავით არხან-მოურავი საუბრობდა პირდაპირ ეთერში პატრიოტთა ალიანსიდან და